მშვიდობისა, ამჯერადაც ძალიან სასიამოვნო, პოზიტიური და საინტერესო ხელოვანები არიან ჩვენი რუბრიკის გმირები, ცოლ-ქმარი გელა ბაბუნაშვილი და შორენა გოგიაშვილი, ხელოვანები, რომელთა შემოქმედებაც დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. მათ სახლში ნახავთ როგორც პილენძისგან შექმნილ ლამაზ და უჩვეულო ქანდაკებებს, ასევე ფერწერულ ტილოებს, თექის ნამუშევრებს, თოჯინებს, ყაბალახებს. ორივე ხელოვანს სამხატვრო აკადემიაში სამრეწველო დიზაინის ფაკულტეტი აქვს დამთავრებული, თუმცა რასაც ახლა ქმნიან, საკუთარი თავის გარდა არავისგან უსწავლიათ. შორენა გოგიაშვილი უკვე 25 წელია სამხატვრო აკადემიაში ასწავლის და ერგონომიკაში კითხულობს ლექციებს. მისი შემოქმედება კი მოიცავს სახვით და გამოყენებით ხელოვნებას. მუშაობს როგორც პანოებზე, ასევე დაზგურ ფერწერაზე, გრაფიკაზე, ამავე დროს ქმნის თოჯინებს და თექისგან შექმნილ ნამუშევრებს. არი ვიწყებს ქართულ ტრადიციულ ხელოვნებასაც და ყაბალახებს, რომლებიც არ არიან მოქცეული მხოლოდ ნაციონალური სამოსის ჩარჩოებში და გამოირჩევიან თანამედროვე შტრიხებით თუ განსხვავებული ორნამენტებით. გელა ბაბუნაშვილი კი ამჟამად ერთ-ერთი დიპლომატიური კორპუსის უსაფრთხოების თანამშრომელია. სამსახურის შემდეგ კი მისთვის საუკეთესო განტვირთვა ლითონის ფიგურებზე მუშაობა. ყოველ შაბათკვირას აუცილებლად სტუმრობენ სოფელ ორბეთ, სადაც საკუთარი ხელით ააშენეს სახლი და დღეს იქ ხელოვნების გარდა მიწაზე მუშაობითაც აქტიურად არიან დაკავებულები. საკუთარი ხელით მოყავთ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტებიც, ასე რომ ცოლ-ქმარს უსაქმოდ ვერასდროს ნახავთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ სახლებში, როგორც თბილისში, ისევე სოფელ ორბეთში, დასათვალიერებელი საკმაოდ ბევრია. ნახოთ სპილენძით, საღებავებით და თექით შექმნილი საინტერესო ხელოვნება რუბრიკაში სახლ-მუზეუმი. ეს არის ჩვენი კუთხე ორბეთში, რომელიც ძალიან გვიყვარს, რომელიც ჩვენი ხელითვე შევქმენით და აქ არის ზუსტად ჩვენი ის მუზა, რომლითაც მუშაობთ, ქმნით ხელოვნების ნიმუშებს. ეს სივრცე გვაძლევს ზუსტად ენერგიას, ძალას, რომ მართლა ვიმუშაო და ვაკეთოთ რაღაც. ეს არის ჩემი ჰობი, სპილენძის და ლატონის ქანდაკებების კეთება. ეს წამოვიდა ეს იდეა იქიდან, რომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა მეტალზე, რკინაზე მუშაობის და სამჭედლო მქონოდა. ვიპოვე გამოსავალი აი ამაში, რასაც მე თვითონ აი ვაკეთებ სამსახურის მერე თავისუფალ დროს და უფრო ძირითადად იქ, სადაც სოფელი მაქვს და აი თავისუფლება და ბუნებასთან შეხება მაქვს. რასაც ქვია, ეხლა ორი ხელოვანი სანაცხოვრება, ხო? აი მართლა ხელოვნებამდეა აყვანილი, ვინაიდან მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აი არანაირად არ შეუშალოთ ხელი ის იმ დროს, რომ მუშაობს, არ შეიძლება მისი გაჩერება და მართლა ესეა, ესე აწყობს, აწყობს, აი აზლებივით, ლითონი, ქვა, რკინა, მარმარილო, ბუნებრივი ქვა, ტყავი, აი ეს ყველაფერი ისე კინძავს და აი იმ ჩანახაც მე რაცოცხლებს, ესე რეალურად რომ შეგიძლია შეეხო, ეს არის ფანტასტიკური შეგრძნება. არანაირი დასგა არა. ყველაფერი კეთდება მართლა ხელით, ჩაქუჩით, ცეცხლით, კალით. მასალას ჯართებში ვყიდულობ, რომელსაც მე ვასუფთავებ. თუ ზედმეტი ცეცხლი და ზედმეტად გაგიხურდა სპილენძი, აი ეს ყველაფერი რაც არის შეიძლება დაიშალოს აწილებად. ცოტა ფაქიზი სამუშაოც არის, ძნელიც და ფაქიზიც. ყოფილა ისე, რომ ამის 4 საათამდე ისე მივსულოთ მუშაობის პროცესში, რომ სააძერო დაგვიხედია, დრო ისე გადის, რომ უი უკეთენდება რამის არის და ნუ ჯობია გავჩერდეთ. არ ჭირდება მე თავისუფალი დრო და უბრალოდ აი საწოლზე წარმოგორება. ცუდათა ვარ, როდესაც არაფერს არ ვაკეთებ. ამას თუ არ ვაკეთებ, მაშინ მიწაზე უნდა მუშაობდე, ან რას უნდა ვაშენებდე და ამიტომ სულ მოძრაობაში ვარ და სულ მოძრაობაში უნდა ვიყო. რამდენი წელია რაც ოჯახი გაქვთ? ვერცხლის ქორწილი გადავიხადეთ. 25 წელი, 26 წელიწადი დაიწყო. სამი შვილი გყავს? კაი შვილები გყავს. ორი ბიჭი და ერთი გოგო. ერთი მეორის ნამუშევრების მართლა ესე შეფასება, დანახვა, ყველაფერი ეს წლების განმავლობაში სხვანაირ ჯაჭვს ქმნის, მყარს, ძლიერს და რაღაცა ფუნდამენტი ოჯახის უფრო სხვანაირად არის. მე მქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც ჩვენ მუშაობთ და ერთიანად ჩართულია რაღაც საქმეში და
გელა აქვს დასვენებული თვად გარეთ არის გასული, მუშაობს სხვა რაღაცაზე და შემოვა და შეხედავს ნამუშევარ სტილულზე და მეტყვის, აი შორენა, ეს რაღაცა არ უხდება, მოდი შეცვალე და მართლა მე რო დამისვენია სხვა რაღაცაზე გადამიტანი აყურება და დაუბრუნებულ ვარ მე ჩემ სტილოს, ჩემს ნამუშევარს, მართლა აღმომიშენია რომ აი ის არის შესასწორებელი. სხვათა შორის მომენტს ურჩევ. ძალიან ჩართულია. იმ მომენტში ჯობია გაჩუმდე რა. რო დაამთავრებს რა რაღაცა ის პაუზა რო ექნება, აი მაშინ უნდა უთხრა. პირდაპირ აი ეს გასროლილი სიტყვა არ შეიძლება. ვიცი რა არის იმ დროს, როდესაც შე რაღაცას ხმნი და შენ სამყაროში რო ხარ და ვიღაც კიდე გიჩიჩხინებს რაღაცა ძალიან ცუდია და აი ამ თქმასაც და ამ ფორმას შეწორებას იმასაც რა თავისი წამები აქვს და თავისი სუთები აქვს და უნდა შეარჩიო. ეს მარტო ჩემზე და ჩემს მეუღლეზე არ არის აგელაზე ლაპარაკი. საერთოდ არის ეს ესე. არ შეიძლება მართლა უკმეხაცივად ვიღაცას რაღაცა პირდაპირ უთხრა, როდესაც არ იცი მისი შრომის ფასი. მაგრამ ყოველთვის საჭიროა მართლა კრიტიკა და ყოველთვის საჭიროა გააზრება იმ ფაქტორის, რომ ვისაც უფრო მეტი ცოდნა აქვს, თვალი დასვენებული აქვს და ამაში გამოცდილია, ხომ მისი აზრი გაიაზრო და რა თქმა უნდა გამოიყენო ეს ცოდნა. გელა მართლა მუშაობს, აი ესე გაუჩერებლად. შემთთვის არის მისი ნამუშევრები უნიკალური, იმიტომ რომ არც ერთი არ მეორდება. ყოველას თავისი სული, ხასიათი, ფორმა აქვს. ინდონეზია არ უყარს მისი ნამუშევრების ეს საჯაროდ გაპიარება, რომ როდესაც არის გამოფენები და ვიღებ მონაწილეობას, მის უთქმელად, ესე ჩუმად, ძალიან ბევრჯერ, ესე დიდი ხუთი გამიმზადებია. სათუთად ბავშვები ვით ფთხილად ჩამილაგებია რამოდენიმე ნამუშევარი, რასაც შევძლებ რო წამ მას და რამდენი ხელოვანიც არ უნდა იყებდეს მონაწილეობას, ყოველთვის არის მის ნამუშევრებთან უფრო დიდი ყურადღება. ყოველთვის ხელოვნების ნებისმიერი ნაკეთობა. ფერწერული დაზგური გამოყენებით არ აქვს მნიშვნელობა, აუცილებლად უნდა იწევდეს ადამიანში სასიამოვნო შეგრძნებას. არა სიმძიმეს, არა დარტს, პირიქით განტვირთვას, რელაქსაციას, სიამოვნებას, რომ ის მის ინტერიერში იქნება თუ ექსტერიერში დადგმული, ხო, მას სიამოვნებას ანიჭებდეს. აი ეს არის ჩემთვის ხელოვნება. ჩვეულებრივი ნამუშევრები ვიხილეთ, ესე იგი მრავალმხრივი კი ულამაზესი სახლი იყო და ულამაზესი ნამუშევრები წარმატება უსურვოთ, რა თქმა უნდა. ხო და ძალიან ახალგაზრდები იყვნენ და 26 წელი ვერცხლის ქორწილი გადავიხადეთო და 26 წელია ერთად ვართო და კარგი შვილები ყავს, ორი ბიჭი და ერთი გოგო და ყველაზე 25 წელი რა არის, არაფერი. არც არაფერი ხო. წინ არის მთელი ცხოვრება, რას ლაპარაკობ. მოკლედ წარმატება უსურვოთ მართლა ამ ძალიან ნიჭიერ ოჯახს.